ჩაცმულზე როგორ გაჟიმე? რეიტუზი გამოიცვალა და გავუძიმე ჩაცმულზე. რეიტუზი? ხო. სახლში იყავი იტო მაგასთან? სადა აქ სახლი ბოზიშვილი ვიყო, მესამე სახლში ორი კურპუსში შევიდა და იქ დგინა უზღამე. ხო? ყველაფერი გცოდნია და მიდი. აი, იქ ორი მიცვალებული სურათია. სადა? აი ესე დაბლა რო ჩადიხარ მარცხენა მხარეს ორი. მანდ გაჟიმეტო? ჰა? მანდ გაჟიმეტო? პლეხანოვზე. პლეხანოვზე სად იპოვე? ჰა? პლეხანოვზე სად იპოვე? კორმეურმის მოედანზე პლაკატებს ახევდა და მერე შვეიცარიის დედა შევეცით ხო უთხარი? გამოიარა შარვალი ძვრებოდა და ავტობუსში არ ამიშვა, იცი? ხო. ეხლა ზუმბი მაქვს მაგისი. რატო? მინდა რომ ვიხმარო. მიდი მერე, დავაი. მიდი. რო არ მაძლევს? რაღაცა მოუფიქრე. გიკბინატო? არა, ცელოფანში ნაკავი იყო და ბოთლი ჩამარტყა ხელში. ბოთლი თუ ჩაგარტყა რაღაც მოგცემს, ხო? ჰა? ბოთლი თუ ჩაგარტყა არ მოგცემს. ეგ მუთელს არ მომცემს? არა. ჰა? არა, ვარიანტი არ არის. რო დავალევინო რო დავათვრო მაინც არ მიდი მერე ლარიანი ხომ მოგეცი რაღა გინდა? მიდი მერე ლარიანი ხომ მოგეცი დაითრიე ზახონი. როგორ შევა მასწავლე რა? მიდი და უთხარი ძალიან ლამაზი ხარ თქო. ჰა? ძალიან ლამაზი ხარ მომეწონე თქო. ხო მევასება ლამაზი გოგოა. ხო და უთხარი მერე, შენ გრძნობებზე ელაპარაკე, გაუღვივე. ჰა? ქალური სინატიფე გაუღვივე. ეგ რო ვიხმარო ეგრევე გაუთავებ. ეგრევე? ან უკან რო უნდა გავუჯიბო. მერე შვილები რო გეყოლოს? ჰა? შვილები რო გეყოლოს? მაგას მუწელი გაფართული აქვს უკან რო უნდა ვიხმარო ეგ. მიდი მერე, მიდი. დავაი ქუმსო შებერე. თუ მომცა, თუ თავის ნებით მომცა თორე ძალადობა ხო იცი არ შეიძლება. არ შეიძლება ძალადობა, მართალია, კაი კაცი ხარ. მეუღლება მიყვარხარო რა. ო.